Ολογεμό και έντια έγρεπα, Σακάρτολος Παρλάμετης Δαδγένλεπας, Σακάρτολος Ταυρόπης, Σεματγένλοπης Ατύς, Δόμπης, Καμωτσχαντεπής, Σεσάχευ. Δαδγένλεπης Προεκτή, Ταμ Ταυρόπης Σεματγένλοπα, Ταρήγε Βουλία. Εμάιντς Κακατσόχ Δαδγένλεπας Κιδεβέρτχευ, Σακάρτολος Παρλάμετη Αδγένς. Κονστούτσις, Οτχώτσι, Πρίμα Μοχλής Πυρόελ, Ναμε Ωρε Πρόδικπονκτεύης Σεσαόνισαν, Τόμπα Καμουέτσχατος Σακάρτολος Σταυρόπης, Σεμδέκ Σεματγένλοπας. Σακάρτολος Πρέμιερ Μινιστρή, Ιρακλή Γαρυμπασβίλη. Σακάρτολος Γανανθλέπισσα და Μετσινεύης Μινιστρή, Τάμαρ Σανικίτζε. Σακάρτολος Γαρέμωσα და Ბუნებრივი Ρεσურსების Დაცვის Μινιστრή, Ხათუნა Გოგალაძე. Σακάρτολος Οικονομικისა და Მდგრადი Განვითარების Μινისტრი, Გიორგი Კვირიკაშვილი. Σακάρტολος Ენერგეტიკის Μινისტრი, Კახა Კალაძე. Σακάρτολος Თავდაცვის Μινისტრი, Ირაკლი Ალასანია. Σακάρτολος Ιουστიციის Μινისტრი, Თეა Წულუკიანი. Σακάρτολος Κουλτურისა და Ძეგლთა Დაცვის Μινისტრი, Მირიანე Ოდიშარია. Σακάρტολος Οκουპირებული Ტერიტორიებიდან Იძულებით Გადაადგილებულ პირთა, Განსახლებისა და Მტორულთა Მინისტრი, დავით დარახველიძე. Σακάρტολος Საგარეო Საქმეთა Μინისტრი, Მაია Ფანჯიკიძე. Σακάρტολος Შინაგან Საქმეთა Μინისტრი, Ალექსანდრე Ჭიკაიძე. Σακάρტολος Სოფლის Მეურნეობის Μინისტრი, Შალვა Ფიფია. Σακάρტολος Ფინანსთა Μინისტრი, Ნოდარ Ხადური. Σακάρტολος Შრომის, Ჯანმრთელობისა და Სოციალური Დაცვის Μინისტრი, დავით სერგეენკო. Σακάρტολος Სასჯელოსნოების Პროპაციისა და იურიდიული დახმარების Საკითხთა Μინისტრი, Სოზარ Სუბარი. Σακάρტολος Რეგიონული Განვითარებისა და Ინფრასტრუქტურის Μინისტრი, დავით ნარმანია. Σακάρტολος Სპორტისა და Ახალგაზრდობის Საქმეთა Μინისტრი, Ლევან Ყიფიანი. Σακάρტολος Სახელმწიფო Μინისტრი Ევროპულ და Ევროატლანტიკურ Სტრუქტურებში Ინტეგრაციის Საკითხებში, Ალექსი Პეტრიაშვილი. Σακάρტολος Სახელმწიფო Μინისტრი Реинтеграციის Საკითხებში, Პაატა Ზაქარიაშვილი. Σακάρტολος Სახელმწიფო Μინისტრი Დიასპორის Საკითხებში, Კონსტანტინე Სურგულაძე. Пункти 2. Дадგენლება ამოქმედეს მიღებისთანავე. Ესაა დადგენლების პროექტი, რომელიც დგება კენჭისყრაზე. Тот чартот кенчисхлис режими. Ოთხმოცდაცამეტი მომხრე, ცხრამეტი წინააღმდეგი, საქართველოს მთავრობას დობა გამოცხადებული აქვს. Კოლეგებო, ამრიგად საქართველოს პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობის შემადგენლობისთვის დობის გამოცხადების შესახებ. Მე ხელს ვაწერ დადგენილებას, რომელიც გადაეგზავნება საქართველოს პრეზიდენტს და მან ორი დღის ვადაში თანამდებობაზე უნდა დანიშნოს საქართველოს პრემიერ მინისტრი. მთავრობას ვულოცავ და ვუსურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა ამით პარლამენტის რიგ გარეშე სხდომა დასრულებულია.